როგორ ემზადებიან ადგილობრივები აღდგომის დღესასწაულის შესახვედრად, რესპონდენტების ნაწილის თქმით, წინაწელთან შედარებით პროდუქტების ფასი მნიშვნელოვნად გაზრდილია. Მათ ინფორმაციით გაზურებული აღდგომის დღესასწაულის სუფრისთვის დამახასიათებელი პასკაც, რასაც ადგილობრივები ბოლო პერიოდში ცხიმისა და ფქვილის ფასის მატებით ხსნიან. Თელავლების ნაწილის განცხადებით სიმბოლურად აღდგომის დღესასწაულისთვის ემზადებიან, თუმცა მცირე ბიუჯეტით საბოლოო დრის შეძენა შეძლებენ ამ ეტაპზე უცნობია. Ილობს ხალხი რომ ისე იმ ფულით სახში გამოვაცხოვრდა. Პატარები შარშან ლარი ღირდა, წელს უკვე 2 ლარი ღირს. Ესენი თუ 3 ღირდა, ეხლა 4 ლარი ღირს და ასე მომატებულია. Ყველაფერი ზეთით გაძვირდა, კვერცხიც, ფქვილიც, ყველაფერი. ეცი. Ვიყავს კვერცხის შეღებვა პასკის საჭირო და ესე. Მზადებით შვილო გვინდა რომ ეს ტრადიციული ისა ეს დიდებულ დღესასწაული აღნიშნოთ ყველაფერი კვერცხებს ავღება პასკარამეს ყველაფერი ძალიან არის ყველი ხორცი ძალიან გაძვირებული ზეთი და ასკაც კარგად არის ის 5 ლარიო 7 ლარიო ყველაფერი გაძვირია შვილო პასკები რა დავაცხო ყველაფერთან ყველაფერი სახში მოხსნა ჩვენსაც არაფერს არ ემატება გენაცვალა გლეხის მარჯვენას არაფერს არ ემატება მთავრობის შემოტანილი ნებს ემატება ყველაფერი რა თქმა უნდა ეხლა ჩუჩხელას ვყიდი 3 ლარში არ არის მომატებული 3 იყო თავი დავა აი რა რაღაც ჩირები ისინი 2 ლარში ლანახევარში ასკა პასკეტი გამოვაცხე კვერცხი შევღება ჯინჯარი მოიხარშება ვიჩინა მაქვს სამში კატამს დავკლავ და რა იცი